როგორც უკვე ვთქვი, ყველა პიროვნულ აშლობას გარკვეული ტიპით აქვს ურთიერთობა სოციუმთან. ჩვენ ვნახეთ რაღაც ტიპი პიროვნული დარღვევებისა, როცა საერთოდ ინტერაქციას არ ახდენდა არა მარტო საპირისპირო სქესთან, არამედ საკუთარი სქესის წარმომადგენლებთან. საერთოდ ჰქონდათ თავი არიდებული ინტერპერსონალური ურთიერთობებისთვის. აქ უჭირს მსგავსად, აი მაგალითად პირველი კლასტერისა რა, უჭირს ინტერპერსონალური ახლო კავშირების, უბრალოდ ახლო კავშირების ისე იგი ფორმირება უჭირთ და თავს იკავებს აი ღრმად შესვლისკენ ურთიერთობებში. ფაქტიურად ისევ და ისევ ამის უკან დგას აი სირცხვილი და იმედგაცრუება, ანუ ფრუსტრაცია, რომ გარიყავენ, მის მიმართ არ იქნება ისეთი დამოკიდებულება და ამიტომ აპრიორი ცდილობს, რომ დისტანცირება გააკეთოს.